მე ეხა გივის განცხადება, გივი რა ქვია იმას, ჩვენი ოქროს კაცი რომ ყავს, უპირო კაცი. უპირი რო არა აქვს, გავუშვით რას იძახის, ნახე წარმოიდგინეთ რა. ჩემი განცხადება ეფუძნებოდა ღია წყაროებიდან მოპოვებულ ინფორმაციას. განცხადება ეფუძნებოდა ღია წყაროებიდან მოპოვებულ ინფორმაციაო და კაი, ის მინდა განახოთ კომენტარი ერთი რა, დეზერტირების მასრობაზე აგროვებ გივი ინფორმაციას. აი ყველაფერს წევს ხალხი პასუხს, აი აბსოლუტურად რა. იმენა დეზერტირების ბაზარია, მაგრამ ერთი ძალიან მაგარი ის უნდა განახოთ, აი მოვკვდი კიდე სიცილიდეს რომ ნახე რა. ესე იგი რებუსი გაკეთდა, ვინ არის ბოლი, ვინც არ იცის რა, ვინ არის და რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა არ იცის უმრავლესობა ვინ არის ბორის ჩელეყურუა. აი რებუსი. ვაიმე ძალიან მაგარია რა, აი ბორის ჩელეყურუა, იმენა ეგ არის რა. აი სასწაული კაცია რა. აი ეგ არის ბორის ჩელეყურუა. აი ბორის ჩელეყურუა, ზურა გირჩი ჯაფარიძე, აი ძალიან მაგარი ქვეყანა ვიჩითებით, ხო? ძალიან მაგარი რა. ბუტროს გალი. სასწაული ხალხი ხართ რა. ვაიმე დედა. უფ, მოკლედ არ ვიცი, აღარ შემილია აი ამათი აი უაზრობების და ამათი ვითომ მორალზე აგდებები რო იციან ხოლმე, აი ხედავთ რა კადრა პატიმრის დედას, ვინ არის პატიმრის დედა, ეს რო იწყევლება ეს ქალი? წვილ-წვილი კუბოებით რო იწყევლება, ეს არის პატიმრის დედა? ვაიმე, თქვენ რა გითხარით მე რა.